Dit Constantine s-a acționat cu ami. Aram ni se mama țatarib zis omși, rogorți suleli. Da, nu gai sulele, halhutal, nu gai sulele. Sakartvelos aks ჯერ კიდევ ბევრი საომარი საბრძოლველი რო ჩვენ ტერიტორიები დაიბრუნოთ და აქედან გამომდინარე ვის ომში ბრძოლობთ, რა ომებში ბრძოლობთ, მაინტერესებს. Და ეს არის ომი, რომელიც არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, განწირული, განწირულ ომში ხართ ჩვენ ჩართულები, ხვალდაზე შეუწყვიტავს დაფინანსებას დასავლეთი უკრაინას და მერე საწახვალს მაინტერესებს. Ager gamodian saprangetchi ganakhet kadrebi da itkhoven imas ro NATO-dan gamovideto. Ager Germaniashi dacherebi da itkho. Ai am es om es zaptari sheitsiravs bevr evropul liders. Ai es zaptari gadaiqoleps qvelas. Esegi sanktsiebi daades ukrimas ruses da tviton dazaravden am sanktsiebis shedega. Ruseti unda davasamaros da tviton da agmochte dasamarebuli. Ai endenat utvinoebi arian ro es ki ver gatvales. Da, am să acceptez, da. Ega, ჩვენ ai am ყველა ფერს, მე ai am omtan, da, ca și rebi. Es hlistebi, n-ați văzut rău, baromel, tanam bedrove, hlistebi, iar iar, ehla, gueunebi, ancelo, ჩვენ charterul ei se bine, ca va căto turme, ima și loși. Da, ehla, gamodian, itchoven, ro, ai am saakashvili, gantavi suplebaze, tu ki arikteba, gadatskvetileba, mirebulio, tskhrashi ukve aktsiebs vitskhrebto. Eg ras nishnavs, ekhla Amerikis shertseb, tkven erti rame unda itsodet zvirpaso telemaqureblebo. Tkven ai am Melia Spirit, Khabeishvili Spirit, gvelaparakeba chven Amerikis shertebuli shtatebi. Rodesats shen geuneba Khabeishvili da Melia ro, me tskhrashi vitskhreb aktsiaso, es Nacebi chiar gula parakevia. Ce americele bi gula parakevia, magati pirit. Da, americele bi guia non semen. Ce ați hrași acția? E suc, e hoga și pruliari. Ram denger, da, da, stura, am calma. Championi uco, da, nima zrakuia. Lomgiaria, slomel, ma lomgiaria, ma tkua, sirsui, li supruva, bombe bi ruarcu, va tavzeo. Soplioși, ar copil la precedentilor, eurocaușis, ghirao, gada e gada, romelime, doamna șavistuis. Da, este ghib, mazera, cu ea, cu imas, melias, gada uhada, ghirao, eurocaușir, bă. Amaze meti, ragun, au da, lustrația mohtes. Da, americii, șertebuli, state, mi gueune, vă rog, șei cu aret, nacebio, es polarizeba, da, sruleba, smiecito. Amito, munda, hele suplebam. Ai am zalas, romeli, ce nu e hlap, ide, ahal areulobas, guianoseps. Am americeli, americis, dampali da modernizebuli imperiis, goshieps, unda gases pasuhi. Naționalul მოძრაობაში სამომავლო სტრატეგიაზე იმშელეს. Მთავარი თემა მიხეილ სააკაშვილის პატიმრობიდან გათავისუფლება იყო. ნიკა მელიას მიერ ნაციონალური მოძრაობის ოფისში გამართულ შეკრებას ლევან ხაბეიშვილი არ დაესწრო. ის თანამოაზრეებთან ერთად რეგიონებში მოსახლეობას ხვდებოდა. შეხვედრის შემდეგ პარტიის მოქმედმა თავმჯდომარემ თქვა, რომ პარტიისთვის ახლა მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლის გადარჩენა ყველაზე პრიორიტეტულია და ამისთვის ყველა ლეგიტიმური მეთოდი იქნება ამოქმედებული. ახლა ნაციონალური მოძრაობა სასამართლოს 9 დეკემბრის ხდომას ელოდება, რადგან ცნობილია, რომ ადვოკატები სასჯელის განგათავისუფლების ან გადავადების შუამდგომლობას სწორედ 9 დეკემბერს დააყენებენ. Ფელი ძალის ყველა მიმართული იქნება ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ამ კაც მოძგარ სასამართლო პროცესების ადმით ის ლეგიტიმური შესაძლებლობა რომელიც მოემსახურება მიხეილ სააკაშვილის თვის სიცოცხლის შენარჩუნებას იქნება ამოქმედებული. ბუნებრივია ჩვენ ვართ ყველანაირი სცენარის განვითარებისთვის მზად. Მათ შორის თუ ხელისუფლებას არ ეყოფა პასუხისგებლობა, რომ მიიღოს ობიექტური გადაწყვეტილება მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობას დაკავშირებით, მზად ვართ, რომ რადიკალურ მოქმედებებზეც გადავიდეთ, თუმცა ეს არ არის ჩვენი თვითმიზანი. საბოლოო ჯამში, თუ სასამართლო ჩატოვს მიხეილ სააკაშვილის ციხეში, ქუჩის პროტესტს არ ექნება ალტერნატივა. ეს ჩემი პოზიცია იყო და პარტიის უმრავლესობაში, რაც იქ განხილული იქნა აზრები, თანხდებით ერთ რამეზე, რომ მიხეილ სააკაშვილის არ მოვაკვლევებთ ციხეში. ვინ როგორ რანაირად შეუძლებთ ამ პროცესის წარმართვას უკვე დამოკიდებულია და მათ შორის გამოაჩენ სასამართლო პროცესები. Ცხელი შემოდგომა ხო დაგვირნენ და საბოლოო ჯამში საკუთარ პარტიაში მიიღეს ძალიან ცხელი შემოდგომაც და სამთავრიც და ამის მერე თუ კიდე ისინი აქციებზე დაიწყებდნენ ლაპარაკს, ამდვილად აღარ მეგონა და კიდე უფრო მეტად უხერხულ მდგომარეობაში აყენებენ საკუთარ თავს. ასე რომ ძალიან კარგი გააგრძელონ რადიკალიზაციაზე და აქციებზე საუბარი, ამით კიდევ ერთხელ დაინახავს საზოგადოება. ერთი იმას, რომ მათ ამორჩეველი და მხარდამჭერი თითქმის აღარ ყავთ და მეორე, რამდენად უნიათო და უსუსური არის რადიკალური ოპოზიცია.
Aia ca mereu am mida utra cheli suflebas. Arari auzilebeli milioane cati gamoi conos dat mudrabam imisatui strom tavisi pinzuris rachobi gana xorcelos. Cioi vici strom zalean peuri perat de revoluția americi șerteul maștate mai se muat oroic arai tare xardacere arconda am revoluția sa mosachle obis didi umravle sobis crida. E ce xau cu tauts mundi strom americi șerteul iștate bitgaz. I am not sebi sukad. Ise chemi zaglishvilebi mirchevnia o gaxso tva es amerikeleba da es zaglishvilebi urchevniat magat im kartul otsdebas, imito ro eseni qualafers usruleben. Kartuli otsdeba bevrameshi ecinaamdegeba da arshrulebs. Da akidan gaundire urchevniat es zaglishvilebi moiqvano khelisuflebashi. Amitom unda moqidot kheli amat ekha 9shi ro daiqeben aktsies da viris abanoshi egreve. Tore, ce ho, vicit ro, narahamiam, tkoaro, ce nu, movahte not, iko, zaladobis, provocirebaso. Kaci, izahis, prezidentis, mrčeveli. Prezidentis, čeveli, ambov, samas, kaco.